adre iqo provkavshiri gazlevda sagzurs da meti araperši ar xteboda aranairi ai da ushvat ekimistvis gcirdeboda tu amistvis ar iqo adre eseti ragats da ekhla alala tu ambob amas ro ai tavs gznob ro khar tanamshromeli khar adamiani romsats ragatsa gichis ragatsa da gvertchi gidgas tundats Îmi am băușit o dăușat de xoșele, bragat problema, am ugețeră samsa xoșii, xo, absolut de martali, xar, magram vera jerepim upros, xo, am bragat sas, magram, ik șoama vali, n-am duilat auzile, bine, dar tunda ții mitrom, ait cu un xeli gău cu mod erili, ro, SS unda i xos, n-am iamaze pretenzia sa, S ari aruici, zalian calcite, S ari xuadre. Socialuri dialogi, ce un colectiv tan, ce un litru zalian nișnelovania. Ჩვენი შრომის ეფექტურობას დამოკიდებულია სწორედ ამ ურთიერთობებზე. Ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ესეთ დიალოგს, საერთოდ ურთიერთობა ჩვენს თანამშრომლებთან და ამ ურთიერთობაში ძალიან დიდ როლს ასრულებს ჩვენი პროფკავშირი. პროფკავშირი, რომელიც შეიძლება ითქვას ასრულებს მედიატორის როლს ჩვენსა და ჩვენს თანამშრომლებს შორის, ჩვენ გაფორმებული გვაქვს ხელშეკრულება, რომელიც ყოველწლიურად ხდება განახლება მისი. Ძალიან ბევრი კარგი მუხლებია ჩადებული, რომელიც აი მართლა ჭირდება თანამშრომელს. ბავში რო შემეძინა, დახმარება მომცეს, იმის გარდა რომ დავშვა დეკრეტული რაღაცა ოფიციალურად გვეკუთვნოდა. Ну, მე ველოდებოდი, რომ ალბათ აი 200 ლარს მომცეს, მაგრამ აი რაღაც მოხდა სასწაული მართლა რა, რომ ყველანაირად დამიდგნენ გვერდში, რომ მომცეს თანხა ზუსტად ის რამდენიც ჭირდებოდა. კოლექტურ ხელშეკრულებაში არის ჩვენთან გაწერილი აბსოლუტურად ყველაფერი. აქ არის შეღავათები, რომელიც გათვალისწინებულია ახალგაზრდა დედებზე, სოციალურად დაუცველებზე, დაბალი ხელფასის მქონე თანამშრომლებზე. Ვალდებულება აქვს აღებული ადმინისტრაციას ყოველთვიურად რაღაც თანხას, გარკვეულ თანხას ურიცხოს პროფკავშირს დახმარების ფონდში, რომელსაც პროფკავშირი ადმინისტრაციასთან შეთანხმებით ერთობლივად ხარჯავს მიზანმიმართულად, რომ ყველას თანაბრად მოხმარდეს ეს თანხა. ყველა ჩვენი ქმედა მიმართული არის კომპანიის წინსვლისაკენ და თანამშრომლების სოციალური თუ ეკონომიური პირობების გაუმჯობესებისკენ. ესე იგი, შეიძლება თვითონ თანამშრომელი ვერ მივიდეს უპროსთან და შეიძლება ის თავის საჭი ვარია თუ სატკე ვარია თუ რაღაც რაც შეუძლია პროფკავშირის თავმჯდომარის უთხრას და ის მიუტანს გადასცემს ანუ რა პრობლემებია იმაში კომპანიაში და ამით მე მგონი უფრო უკეთესია ვიდრე 10 კაცის შეცვლა უპროსთან უფრო ერთი შუა მავალის როლს ასრულებს და ეს აუცილებელია მე ვთვლი. Socialul partenerului, socialul dialogului sistemului sanitarului, საქართველოსთვის არის aris erterti, da, mi-am spus că ertadetigza, camintarebisa, rogor saparmo, da, business garemos camintarebis, asta e regionul camintarebis, da, saertot, hrănis camintarebis, da, se vine aici. Ideea este că vitruit, domnul Tanametru, în soplio, ai am sistemul azi, iar iagheb. Amintom a țaris, mișnul lumani, domnul Tavat, managementul, Tavat, mesa cu trebi, scondet, შეგნება იმისა, რომ მასთან დასაქმებული ადამიანები მუშაობენ მის ბიზნესის განვითარებას. Და რა თქმა უნდა, უდიდესი წვლილი ენიჭება იმ მუშაობას, რომელსაც ჩვენი მეგობარი ქვეყნები, ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ეწევიან საქართველოში და პირველ რიგში რა თქმა უნდა ევროკავშირი, რომელიც უკვე რამდენიმე შემთხვევაში და ამ შემთხვევაში სოციალური დიალოგის მხარდაჭერის პროექტის სახით ცდილობს უკვე რამდენიმე წელია, რომ უფრო პოპულარული გახდეს. პროკავშირების მთავარი მიზანი რა არის? ღირსეული შრომა უსაფრთხო გარემოში. თან ეს შრომა უნდა იყოს ისეთი, რომ ადამიანმა მიიღოს აქედან ისანაზღაურება, რაც ღირსეულ არსებობას უზრუნველყოფს მისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის. მადლობა ღმერთს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შრომის კანონმდებლობა საკმაოდ, ასე ვთქვათ, დაუბალანსებელია და ამას აღიარებს და ამაზე მიუთითებს ჩვენს ხელისუფლებას,
ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, დაწყებული შრომის საერთაშორისო ორგანიზაციით, გაგრძელებული ევროკავშირით, იმ საწარმოებში, იმ კომპანიებში, სადაც მენეჯმენტი განათლებულია, თანამედროვეა, ესმით რა სირთულეები და ესმით რა მნიშვნელობა სოციალური დიალოგისა, მიმდინარეობს ეს ურთიერთობები წარმატებით. იგივე თბილისის წყალი, სადაც ინვესტორი შემოვიდა რამდენიმე წელია, უცხოელი ინვესტორი, კოლექტიურ ხელშეკრულებას აახლებს პროფკავშირთან ყოველწლიურად. Მაგალითად, ვიტყოდი იგივე რუსთავის აზოტის მაგალითს, სადაც კოლექტიური დიალოგი, კოლექტიური მოლაპარაკებები ყოველთვის ტრადიციულად, ასე ვთქვათ, არსებობდა და წარმატებულიც იყო. Იყო პერიოდები, როცა არ იყო წარმატებული, მაგრამ ძირითადში პროფესიული კავშირის, ასე ვთქვათ, სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მას ყოველთვის ჰქონდა ძალა, გონიერება იმისა, რომ ადმინისტრაციასთან, კომპანიის ხელმძღვანელობასთან მოენახა საერთო ენა. Იგივე შეიძლება ითქვას მაგალითად იგივე ბათუმის ნავთობტერმინალზე, სადაც პროფკავშირსა და ადმინისტრაციას შორის ასევე არსებობს კოლექტიური ხელშეკრულება. Ну, კოლექტიური ხელშეკრულება არის გვირგვინი შედეგი სოციალური დიალოგისა. Უნდა საქციელად მიმაჩნია ის, როდესაც ის საქციელი, როდესაც მენეჯერებს არ ესმით შრომის და მხოლოდ ზრუნავენ კაპიტალზე და რაღაცა, ასე ვთქვათ, არა ამ საუკუნის, არამედ ორი საუკუნის უკანდელი სტანდარტებით აზროვნებენ. Უკანასკნელ მაგალითს მოვიტან შორს, რომ არ წავიდეთ, ეს არის ქუთაისის მეტალურგიული ქარხანა ჰერკულესის შემთხვევა, რომელიც სახელი გაითქვა სექტემბრის, აგვისტო-სექტემბრის თვიდან მოყოლებული იმითი, რომ მის მასთან დასაქმებულებს არ უქმნის შესაბამის სამუშაო პირობებს. Არასტაბილურია მუშაობა, ხშირია საწარმოო კონფლიქტები, გაფიცვას ჰქონდა ადგილი, სამდღიან გაფიცვას, რომელიც შემდეგ უკვე პოლიციის ჩარევით დაიშალა, რაც თავისთავად იყო ცუდი ფაქტი, და არანაირად არ მატებს სახელს და დიდებას კომპანიას. Ის ძალიან ცუდა წარმოჩინდა საზოგადოებაში, როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. Და ვფიქრობთ, რომ ეს არასწორი მიდგომა იყო ადმინისტრაციის მხრიდან და კომპანიის ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ იგნორირება გაუკეთეს მოთხოვნებს, რომელიც დააყენეს თავიდან დასაქმებულებმა. Სოციალური დიალოგი არ შეიძლება განხილული იყოს რაღაც განყენებულ პროცესად, მოვლენად. Მას აქვს დასაწყისი და მას აქვს ლოგიკური დასასრული, რომელიც შემდეგ უკვე ახალ ეტაპს გულისხმობს. Თავი არის, რომ საზოგადოებამდე ჩვენ დავიყვანოთ აღნიშნული პრობლემატიკის საჭიროება. Აღნიშნული თემის ამ შემთხვევაში პოპულარიზაციას კიდევ უფრო მეტი ენერგია უნდა დავუთმოთ. რატო? Თუ რიგითმა მოქალაქემ ვერ გაიგო და ვერ აღიქვა სწორედ, რომ დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის დიალოგი სოციალური არ წარიმართა, ურთიერთობა, მოდი ასე ვთქვათ, არ იქნება შემდგარი. Რატო? Იმიტომ, რომ მე თუ შიგნიდან არ ვუყურებ პრობლემას, თვითონ საწარმოში თუ დასაქმებული ვარ და მე ჩემი პირველადი ინტერესი არ არის ამ პრობლემის შიგნიდან ხედვა და მისი გადაწყვეტა, მე ამ დაწესებულებაში არ აღვიქვამ როგორც ჩემსას. Და მეორე მხრივ, ეს ალბათ დამსაქმებლის ინტერესებშიც უნდა შედიოდეს, რომ დასაქმებული მან გაიხადოს როგორც პარტნიორი. საერთო ნათელი დიადი მიზნისაკენ მიმავალ გზაზე, კერძოდ იმ გზაზე, რასაც ქვია ბიზნესის საწარმოს წარმატებულობა. Ჩვენ ახალ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ. შრომით სამართლებრივი ურთიერთობები თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს და რაც ყველაზე მთავარია შრომით ბაზარს, ევროპულ მაგალითზე, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მიდგომამ გაამართლა. Და შესაბამისად ჩვენ თუ ყველანი ვთანხმდებით, რომ შრომით სამართლებრივი ურთიერთობების განვითარებისათვის ჩვენ მზად ვართ, რომ გადავდგათ ნაბიჯები, მას ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ ხარტაშურის სოციალურ დიალოგის ამ შემთხვევაში წარმოების პროცესს და ეს სისტემა თავისი შინაარსით სწორედ დავნერგოთ და განვითაროთ.